არ დაარტყავდა იმას პრეზიდენტს. ასე პასუხობს ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახა კალაძე კითხვას, რატომ შეხვდა ირაკლი კობახიძე ვოლოდიმირ ზელენსკის, როცა მანამდე უკრაინის პრეზიდენტს ქართული ოცნების წევრები ღიად აკრიტიკებდნენ. მართულ გუნდში უკრაინის ხელისუფლების მისამართით კრიტიკას არც ახლა იშურებენ. ქართულ ოცნებაში ბოლო წლების განმავლობაში უკრაინის ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს უსამართლოს უწოდებენ და აცხადებენ, რომ უკრაინამ ძალიან კარგად იცის სამომავლოდ რა ნაბიჯები აქვს გადასადგმელი იმისთვის, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა გადაიტვირთოს. მიუხედავად იმისა, რომ უკრაინულ მხარეს გარკვეული არასწორი ნაბიჯები ჰქონდა, გარკვეულწილად უსამართლო გადაწყვეტილებები ჰქონდა, მოთმინების რეჟიმში ველოდებოდის ზუსტად ამ დღეს, როდესაც უკრაინის მხარე ყველა ფაქტორიდან გამომდინარე გადაწყვეტდა, რომ მოდით ნახოთ რამ განაპირობა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების დაძაბვა და თავისთავად ამ დღეს ზუსტად ჩვენ მივაწვდით ყველა იმ მოცემულობას, ფაქტს და აუხსნით თუ რატომ იქნა ძალიან მწვავედ აღქმული ქართული საზოგადოების მხრიდან ის უსამართლო გადაწყვეტილებები, რომლებიც დაიწყო ელჩის გაწვევიდან, გაგრძელდა დასანქცირებებით. ჩვენ ვართ ცალმხრივი მეგობრობის რეჟიმში და უბრალოდ შეუძლებელია, რომ მეორე მხრიდან თუ არ იქნა კონკრეტული ხელშესახებები ნაბიჯები გადადგმული, მაგალითად იქნება ეს დასანქცირება თუ კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეებში მსჯავრდებული დამნაშავეების საქართველოსათვის გადმოცემა, რომლებიც სხვადასხვა უკრაინის მოქმედი ხელისუფლების დროს და ახლაც იკავებენ სხვადასხვა უმაღლეს თანამდებობას. არავის არ დავიწყნა ეს განცხადებები, როგორც იყო მაგალითად ტანკებით გასეირნების მოწოდება თუ შეხიდება გარდაცვლილ ადამიანებში, ჩარტერული რეისით მოხალისეების გაგზავნის მოწოდება, ამავდროულად санкციების დაწესება, ეს რა თქმა უნდა არის პირდაპირ მცდელობა და იყო პირდაპირ მცდელობა, რომ ჩვენ ქვეყანაში მეორე ფრონტი გახსნილიყო. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გადატვირთვის საკითხზე უახლოეს პერიოდში შეხვედრაც გაიმართება. ინფორმაცია საგარეო საქმეთა მინისტრმა მაკა ბოჭორიშვილმა გაავრცელა, თუმცა თარიღი არ დაუკონკრეტებია. მიმდინარე პროცესების ფონზე ქართულ ოცნებაში უკრაინის მხრიდან ქმედითი ნაბიჯების გადადგმის მოლოდინი აქვთ. მართულ გუნდში ყურადღებას სანქციების დაწესებასა და უკრაინიდან საქართველოს ელჩის გაძევების საკითხსაც ამახვილებენ. ელჩის საკითხი შესაძლოა იყოს ერთ-ერთი ელემენტი. ჩვენი ელჩი იყო იქ ბომბები ცვიოდა მართლა და არ გამოსულა და იდგა ვაშკაცულა და გამოაპანღურეს. იმას კი არავინ არ კითხულობს, უკრაინამ აღიარა ის რომ ელჩის გამოგდება არასწორი იყო. ბოდიში თუ მოუხადეთო ზელენსკისო, ჩვენ ბოდიში არავისთან მოსახდელი არ აქვს. ნაცმოძრაობის წარმომადგენელი იქნება თუ ქართული ოცნების მხარდამჭერი იქნება, როდესაც ფეხბურთის გუნდი ეთამაშება სხვას, იმისკენ ჩვენსკენ უნდა იყო. და არა იმისკენ. ოპოზიციის კრიტიკული გზავნილების ადრესატი კვლავაც მართველი გუნდია. ხელისუფლების ოპონენტებს კითხვები აქვთ ქართული ოცნების რიტორიკის ცვლილებაზე, თუმცა ოპოზიციაში კითხვებს თავად პასუხობენ და ამბობენ, რომ მართველი პარტია ახლა თავის გადარჩენას ცდილობს, რადგან მათივე თქმით, ქართული ოცნება 3 წლის მანძილზე საზოგადოებას ატყუებდა, რომ უკრაინა საქართველოს ომში ითრევდა. უკრაინულ მხარეს არასდროს არ გაუკეთებია არაფერი, რაც გააფუჭებდა ურთიერთობებს დღევანდელ ხელისუფლებასთან. პასუხისმგებლობა პოლიტიკური იმაზე თუ სად აღმოჩნდა ეს ურთიერთობები ეკისრება მთლიანად ივანიშვილის რეჟიმს. ივანიშვილის მთავარი ამოცანა ჩემი აზრით არის, რომ გაუქმდეს ის სანქციები, რაც არის მასთან მიმართებაში დაწესებული. თუ ის ჩათვლის, რომ ამის მიღწევაში დაეხმარება უკრაინასთან გაუმჯობესებული ურთიერთობები, ვფიქრობ, რომ იქნება დავალება მის ქვეშევრდომებზე, რომ შესაბამისი ნაბიჯები გადაიდგას. რეჟიმმა გაიაზრა, რომ გეოპოლიტიკური ვითარება შეცვლილია, უკრაინა ამ კონფლიქტიდან იკვეთება როგორც გამარჯვებული, როგორც სამხედრო თვალსაზრისით, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით. მისი ფუნქცია არა მხოლოდ ევროპაში გაიზარდა, არამედ ახლო აღმოსავლეთში. შესაბამისად, მაშინ, როდესაც ივანიშვილის რეჟიმს ყველაზე მეტად უჭირს ის, რა თქმა უნდა, შეეცდება ხელი არა უკრას მსგავს დიალოგს. დასამბობდნენ ისინი არჩევნების წინ უკრაინაზე, ამოიღოთ მათი ტროლების, ბოტების, მათი ღიად პარლამენტის წევრების განცხადებები ამ ადამიანთან დაკავშირებით. პრობლემა კი არ არის. პრობლემა იცით რაშია?
იმ ხალხს ესმით, რა მოცემულობა არის საქართველოში, იმ ხალხს ესმით, რომ ირაკლი კობახიძე არ არის საქართველოს სახე. მათთვის საქართველო არის მნიშვნელოვანი და ვერც პაპუაშვილები, ვერც კობახიძეები, ვერც ივანიშვილები ამ ურთიერთობებს ვერ გააფუჭებენ. გადაიტვირთება თუ არა საქართველოსა და უკრაინას შორის ურთიერთობა, საკითხზე კონკრეტული პასუხი უცნობია, თუმცა მხარეების შეხვედრის გამართვის მოლოდინში არიან.